Evrocaușii საქართველოში დასაქმებისა და პროფესიული განათლების ხელშემწყობ ორ ახალ პროექტს აფინანსებს. Პროექტების პრეზენტაცია დღეს შედგა. Ერთ-ერთი მათგანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა განათლებისა და დასაქმების თანაბარი შესაძლებლობების ადვოკატირებასა და ლობირებას ეხება. Პროექტი 24 თვეს გასტანს. Proiectul Sparglevši Čenševkmenit, 6 goduli, 6 zlele obiskone pirta, da se kmebis unikaluri modeli, romelic orientirebulia titeuli individis, individualul 6 zlele obebze, da 6 abamisi samușava adgilis modzie baze. Sul proiectul Sparglevši samoc da ori adamianikna da se kmebuli, da ucoet alstatska buli proiectit, momovali oricilis kanolobaši, čuen movahtent, aia modelis de anergo sa kartuol sva regionepši, kerzot ačarași, kahetši, kalakt filiši ganhorcel de bez modeli da ასევე გაგრძელდება ქალაქ ქუთაისში. Მოსალოდნელია სულ 260 შშმპ-ის დასაქმება მთელი ამ ორი წლის განმავლობაში გვექნება ძალიან საინტერესო კომპონენტები იგივე სამუშაო ადგილზე სტაჟირებისა, მაქსიმალურად ხელშეუწყობ და წავახალისებთ არაფორმალური, ფორმალური და პროფესიული სწავლების პროგრამებში შშმპ-ების ჩართვას, მათი საჭიროებების და ინდივიდუალური გეგმების შესაბამისად. შშმპ-ების დასაქმება არის ყველაზე აუცილებელი თემა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არის დაუსაქმებელი და ეს ძალიან დიდ პრობლემებს გვიქმნის ჩვენ. Ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. Დასაქმებული ერთი 5-6 ადამიანი დაასაქმეს, მაგრამ ეტლით მოსარგებლები არც ერთი არ არის დასაქმებული, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ დაასაქმებენ ეტლით მოსარგებლებს. Cehuri are samtavrobo organizația ადამიანი გაჭირვებაში კი ახორციელებს პროექტ საქართველოში აგრობიზნესის ფორმალური, არაფორმალური და არაოფიციალური პროფესიული განათლების განვითარება. Პროექტი მიზნად ისახავს აგრარულ სექტორში ეკონომიკური ზრდისა და სოციალური ინტეგრაციის გაძლიერებას. Ceheba am proiectul meu să se aforțele spini, gimis nații să haus profesiului ca nații lepis ca nu tare basă, mi s-a tuis rom da ușat ahal ca zdebi s-a pus meu urmă bis sectorii, dar nu câte să tichne ce ar tule bi, dar muhtă smati ca dam zadeba, dar mati și să ți vă bis ucat ca cam o eneba, nu rat cum au des ca în horțiel deba, în partea unor organizații pe neiertat, rom lebiți ce ar tule icne bine în proiect. Proiectebis prezentațies adgilobrivi თვითმართველობისა და ევროკავშირის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Evrocaușii ძალიან დიდ როლს ანიჭებს profesiuni განათლებისა და დასაქმების რეფორმებს, რომლებიც ქვეყანაში მიმდინარეობს. Ამ მიზნით დაიდო ხელშეკრულება, ფინანსური ხელშეკრულება საქართველოს მთავრობასა და ევროკავშირს შორის 27 მილიონი ევროს ოდენობით, საიდანაც 2 მილიონი კონკურსის სახით გაიცა 4 არასამთავრობო და 1 საერთაშორისო ორგანიზაციაზე. Ეს ორი პროექტი, რომელიც დღეს პრეზენტაციაზე დღეს ვიმყოფებით, ეხება მნიშვნელოვან თემებს. Ერთი ეს არის აგრობიზნესის სექტორში ფორმალური და არაფორმალური განათლებისა და გადამზადების ხელშეწყობა და მეორე ეს არის შეზღუდული შესაძლებლობების პირებისათვის დასაქმების ხელშეწყობა მათი პროფესიული გადამზადების გზით. Ჩვენი დიდი პროექტი, გზელტანიანი პროგრამა 27 მილიონი სწორედ ამ ორ მიზანს ემსახურება, პროფესიული განათლებისა და დასაქმების რეფორმის ერთმანეთთან უკეთ კავშირს. Საზოგადოებამ და გაითავის Sosro, ce zgudul, ce s-a zgudul, cone pirepsi, are sudidesi intelectualuri potențiale. Ce e maximalul la trei luni, așa uțot, ma s-a zgudul eba și tanabar zumie adaptire bas, am i s-a tuit ce e municipalitatea, se tertim tavori am oțanari, s-o șepna, ce s-a mai s-a adaptire buli garemo, odora ce e heba, ara s-a întorobă organizație, da s-a zgudul, spanațele smeri, am put hit activuri ceartulova, mati tasac, mi s-a zgudul, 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 წარმოდგენილი ორი პროექტი არის საგრანტო კონტრაქტის ნაწილი, რომელიც საქართველოს დასაქმების, პროფესიული განათლებისა და გადამზადების მიზნით გადაეცა.